როგორც კახა იტყო და უამაზესი პიროვნება ბაზანიკაში შემოგვი. გამარჯობა, მოგესალმებით. ბრავალჟამიერ გუგუნებს. ხმა. ამ ფრაზის გარეშე მე ვერ გეგუები. ეხა ახალი ფრაზა დაამატა. აუ არა, არა, ძველი დავტოვო. არა, არა. მე გეტყვით ერთ ამბს, მინდა მივესალმო ჩვენს პირველ რიგში მაყურებელს, უსურო ჯანმრთელობა, როგორც იქნა დათვა და თითქოსთან ერთად მოგეხსენებათ, რომ საჭიროა კარგი წიგნები და ახალი წიგნების კითხვა. მე მინდა მადლობა გადავხადო ბიბლიას იმისთვის, რომ არსებობს და იმისთვის, რომ გვამარაგებს ბევრი კარგი წიგნი. მათ შეეხება დღევანდელ დღეს, ჩემო ძვირფასებო. ბას აკეთ ყურადღება მოგვაქციე დახიეს, ჩხუბეს, ვეღარ გავიგერ ასე. ორივეს ერთი ფურცელი გვინდოდა და შევთან ხდით, რომ შუაში დავიდეთ. ჩემი სადაა? მე მოგეხმარებით კითხვებით. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ჩემო ძვირფასებო ჭილაძეებზე, ბატონ ოთარ და თამაშ ჭილაძეზე, მაგრამ აი ორი დიდი მწერლის შემოქმედებაზე სასაუბრო, ესე ვთქვათ, ინსპირაცია, როგორც ძველი ბერძნები და რომელები იტყოდნენ, მოგცა ქალბატონმა თინე ჭილაძემ, ვინც გამოსცა, მან გამოსცა ეს წიგნი, ესე გამოიყურება ეს წიგნი. იგი გახლავთ ბატონი თამაზი და ბატონი თარის და, ქალბატონი თინე, ეს არის ძალიან საინტერესო, უაღრესად საინტერესო წიგნი და ეს გამოსცა გამოცდილება ინტელექტმა. მე მინდა ახლა მოვიწვიო მწერალი და გამომცემელი ბატონი ზვიადი კვარაცხელი. ბატონ ზვიად, მობრძანდით. ზვიად კვარაცხელია, ვისთან ერთადაც ჩვენ, ასე ვთქვათ, წარმოადგენთ ქალბატონ თინას წიგნს და ვისაუბრებთ იმ მემკვიდრეობაზე, საინტერესო ადამიანი. ნამდვილად. როგორ ჩვენი ანონსი უწყება, სულ ატყობთ, რომ სულ თქვენს კერმი და მოსვლა. რა ბარა. ატყობთ ესე. გვიყვარს ერთმანეთს. აი მალე დასრულდება პანდემია და შემოგიერთებთ. კი ბატონო. შემოგიერთებთ. აი ამ მაგიდან დავეთ, მაგიდან დავეთ. დასრულდება პანდემია. როდის დასრულდება პანდემია? როდის ამ კითხვაზე პასუხი არ მაქვს. თუ შეგაქვს გაგვახარე. რაცა უნდა გავიკეთოთ სხვა გზა. სანამ მასობრივი ვაქცინაცია არ იქნება და 60% არ აიცრება ქვეყნის მოსახლეობის. ვერ გამო. დასრულდება პანდემია. დაიდოს საცრები და ავიცრებით. ეს რაც შეეხება ბატონ ზვიადი არის გარდა იმისა როგორც წარგადგინეთ გამომცემელი, ასევე არის არაჩვეულებრივი მწერალი. ზვიადმა გამოსცა ეს წიგნი დარეკე დაუბარე, რომელიც არის როგორ როქმე დოკუმენტური ნოველები. ეს არის ზვიადის მოგონებები, ზვიადის ჩანაწერები და ზვიადის ჩანახატები ადამიანებზე, ვისაც თანაც ჰქონდა მას ურთიერთობა მისი სამწერლო და საგამომცემლო საქმიანობის განმავლობაში. და აქ ჩვენ შევხვდებით ასევე არამარტო ზვიადს როგორც ავტორს, არამედ ჩვენ შევხვდებით აქ ოთარ ჭილაძეს, შევხვდებით თამაშ ჭილაძეს, შევხვდებით ბევრ ცნობილ ადამიანს, ასე რომ ეს წიგნი სულ ახახანს გამოვიდა, მინდა მოგილოცო და ყველას გირჩიოთ, რომ წაიკითხოთ, აი ესე გამოიყურება ეს წიგნი. მადლობა ძვია და დიდი მადლობა, დიდი მადლობა წარდგენისთვის. მოდი გადავიდეთ ქალბატონ თინას წიგნზე. თუ გინდოდა ორი სიტყვა შემთხვევით. რატომაც არა, რა თქმა უნდა, გვირჩევნია, რომ ქალბატონ თინაზე და მის წიგნზე და მის ძმებზე ვისაუბროთ. რას წაიკითხავს მკითხველი აი ამ წიგნით, რა შეიტყობს ქალბატონ თინასგან ბატონ ოთარზე და ბატონ თამაზს? დიდი მადლობა, მივესალმები ჩვენს მსმენელს, მაყურებელს და თინა ჭილაძე მართლაც ძალიან საჭირო საქმე გააკეთა, იმიტომ რომ ხშირად სახელოვანი ადამიანების დები, ძმები ძალიან დიდ როლს ასრულებენ თავიანთი ოჯახის წევრების დედმამიშვილების ურთიერთობაში, მათ შემოქმედებაში და ამის შესახებ მხოლოდ ვიწრო წრემ თუ იცის. ან ესა თუ ის ადამიანები თვითონ გააკეთებენ ჩანაწერს, ან იტყვიან სადმე ინტერვიუში და ეს მხოლოდ ამისთვის არ დაწერილა, ბუნებრივია ეს წიგნი. ეს წიგნი დაიწერა იმისთვის, რომ ჩვენ უკეთ გაგვეცნო და სრულიად სხვა მხრიდან გაგვეცნო სახელოვანი მწერლები, არამხოლოდ საქართველოსთვის, თამაზ და ოთარ ჭილაძეები. ეს ამბავი იწყება ბავშვობიდან, ეს ავტობიოგრაფიული წიგნია, ბავშვობიდან იწყება, ანუ როგორი იყო მათი ურთიერთობა, თავიდანვე განსაკუთრებულ დამოკიდებულებაზე აგებული, რომელმაც გასტანა მთელი ცხოვრების განმავლობაში და თინა ჭილაძე, რომელიც ფართო საზოგადოებისთვის უჩინარი იყო, ოჯახში, შინაურობაში ძალიან დიდ როლს ასრულებდა იმისთვის, რომ ძმებს ემუშავათ, ეწერათ, შეექმნა მათთვის ეს პირობები და პირდაპირ შეიძლება ითქვას, გადაუჭარბებლად, რომ მან თავისი პირადი ცხოვრება შეწირა ამას
და მიუძღვნა თავისი ცხოვრება თამაზ და ოთარ ჭილაძეებს და მათი როლი ხშირად ადარებენ ტარიელ ჭანტურიას აქვს ესეთი ჩანაწერი სადაც ის ამბობს რომ როგორც თეო ვან გოგმა და როგორც ზოზია მტერედი გრანელს და თეო ვან გოგმა თავის მას ესე მიუძღვნა და მათ რანგში აყავს თინა ჭილაძის დამსახურება და ხვაწლი და ქალბატონმა თინამ ამ თავის დამსახურებას ესეც დაამატა რომ დაწერა ძალიან სანდო ციგნი დრო რომ გავა ძმების ცხოვრებაზე ის თუ მათ რა აწუხებდათ შეიძლება არც გამოეხატათ არც დაეწერათ მაგრამ აი ოჯახში რაზეც ლაპარაკობდნენ რას განიცდიდნენ იქნებოდა ეს ეროვნული პოლიტიკური საზოგადოებრივი კულტურული სამწერლო საკითხები ან თუნდაც აი ყოფითი მომენტები რას განიცდიდნენ ეს ყველაფერი ჩაიწერა რას თამაშობდნენ თუნდაც ესეთი ძალიან გავრცელებულად მიყვარს ამაზე საუბარი ვის უნდა ორი ლარი ესეთი თამაში კონკრეტულად ოთარ ჭილაძე და კაი თინა თინა ეთამაშებოდნენ ერთმანეთს და რა შემდგომარეობდა ეს თამაში აი თუ ვიპოვე აქ მას წავიკითხავ ჩანაწერს კითხები იყო ჩამოწერილი რომელსაც ეკითხებოდა ოთარი ადგენდა ქალბატონი თინასთვის საგანგებოდ და შემდგომ უკვე ძალიან ჩამწერილი კითხები იყო მათ შორისაც მაგრამ ადვილი შეკითხვები ხდებოდა შიგადაშიგ და უშუალოდ ზღვაში ხარ რა თქმა უნდა ვერ იკითხება გამიჭირდება პოვნა როგორც ხდება ხოლმე ესეთი ციგნი არსებობს მერფის კანონები ხო არ გამოგიციათ ეს ციგნი იცი რა მერფის კანონი მერფის კანონი არის როდესაც აი თქვა ჩვენ ამას ვეძახით რუსეთიდან შემოვიდა ესე იგი როდესაც აი რიგი უნდა აერჩიო მოკლე რიგია და თქვა გრძელი რიგია და დადგები მოკლე სადაც ორი სამი კაცი ამიტომ თვლი რომ მალე გავა და ამ დროს უფრო შენ უფრო სწრაფად გადის ის რიგი რომელიც ხო გახსოვდეს რა მერფის კანონის ერთ-ერთი ის არის რა ქვია ჩანს აი მერფის კანონის ერთ-ერთი პოვე ეს ვერ ვიპოვე მაგრამ ვიპოვე სხვა რამე ვიპოვე აი დაბადების დღეს ულოცავდნენ ერთმანეთს და ჩანაწერებს უტოვებდნენ ხალ ფულსაც ჩუქნიდნენ ეგეთ ჩანაწერია რომ ოთარ ჭილაძე ულოცავს თინა ჭილაძეს დაბადების დღეს გილოცავ ჩემო დაო და დედაო საჩუქრად ასლარს მოგართმევ მეც როგორ გაგიბედაო ვიცი არ გიყვარს და მაინც აიღე არ შემედაო მოიხმარე და შეირგენუ დააჯდები ზედაო მათაგან უმცროსი და საერთოდ ეს დამოკიდებულება მათი განსაკუთრებული პატივისცემის დამოკიდებული პატივისცემის რაც განწყობით თუ მთელი ცხოვრება ალბათ ესეც აეწყო რომ იყო ორივე უმცროსი დაძმისა თამაზის მიმართ. აა თამაზის მიმართ და ყველგან იგრძნობა ეს მომენტი, რომ თამაზი არის მათ ცხოვრებაშიც და შემოქმედებაშიც რაღაცნაირად ორიენტირი და ადამიანი პატივსაცემი ადამიანი, რომელსაც ყოველდღიურ ამბებსაც ეკითხებიან და თან ეკითხებიან პირველად აკითხებს პირველი მკითხველია ოთარ ჭილაძის რომანების მისი პოეტური პუბლიკაციების სანამ დაიბეჭდება ბატონი ოთარი იყო პირველი მკითხველი თამაზის სხვათა შორის აქ ჩანს რომ იყო მისი რომანი ბრეიგელის მთვარე ამის შესახებ მინაწერიც აქვს იმ საბეჭდ მანქანა ერიკაზე აკრეფილ ეს იგი ვარიანტს ანუ სამწერლო ვარიანტ სანამ დაიბეჭდებოდა ყოჩახშე ბებერო ესეთი მინაწერია ოთარ ჭილაძისგან ნამდვილად ახალი მოვლენა და ამ ხრივაც არის ეს წიგნი მნიშვნელოვანი რომ აი ესეთი შემოქმედებითი ლაბორატორია გააცნო მკითხველს ჩვენ ვიცნობდით ამ ლაბორატორიას მეტნაკლებად ჩანაწერებით აი ეს მეორე წიგნი უბრალოდ მანამდე გამოვიდა ეს ოთარ ჭილაძე 3 წიდან იწყება ეს გამოიყურება ალბათ ბერმა უკვე იცის ეს წიგნი ეს არის დღიურები რომელიც ასევე ზვიადმა გამოსცა ინტელექტმა და ჩანაწერები ხო ჩანაწერები მართლაც თუ გინდათ გაიგოთ ბასკიას როგორ იწერებოდა ხო როგორ იწერებოდა როგორ ფიქრობდა როგორ განიცდიდა ოთარ ჭილაძე თავის ნაწარმოებებს რა ხდებოდა ამ ნაწარმოების გარშემო ეს წიგნი აუცილებლად წასაკითხია ეს და სხვადასხვა მოვლენის მიმართ ახლა მე მაქვს ეს წიგნი და რაღაცა ჩემი სამაგიდო წიგნი გახდა იმიტომ რომ აი დაუბრუნდები გადაფურცლა წავიკითხავ დავდებ და ასე შემდეგ და რამდენიმე რაღაც მნიშვნელოვანი მოვლენის მიმართაც ჩანს დამოკიდებულება ხომ ძალიან კარგად აი ამ ჩანაწერს ამ წიგნს ბოდიში გადაწყვეტე წინასწრებას და თამაზის გაკეთებული რომელიც ვინც ახარეს ხა პრინციპში ხო ეს ეს უამზადა გამოსაცემად ცალკე პატარა შედევრია წერილი რითიც ეს ციგნი იყო რას ამბობდი ბედნიერება უნდა მოითმინო ესეთი ეს აქვს ფრაზა სათაურად და საერთოდ ოთარ ჭილაძისთვის
როგორც დიდი პოეტისთვის და ეს პოეტობა, მისი დიდი პოეტობა რომანებშიც იგრძნობა, საერთოდ ესეთი ფრაზები თქვა, თუნდაც სამი წიდან იწყება, რაც ქვია წიგს, ბედნიერება უნდა მოითმინო. ისეთი ფრაზები ამ წიგში უხვად ხვდება, მაგრამ როგორც აღნიშნეთ თქვენ, ეს არის უამრავ რამეზე გამოხმაურება, მათ შორის პოლიტიკურ მოვლენებზეც, მათ შორის ძალიან მწვავე მოვლენებზეც. ამ თემას შევეხო, დავკარგოთ ორი წუთი, იმიტომ რომ ითვლება, რატომ ასე ესეთი სტერეოტიპი არსებობს, რომ ჭილაძეები არ აქტიურობენ პოლიტიკურად და რატომაც პოლიტიკური აქტიურობა, პოლიტიკურ-სოციალური აქტიურობა ყოველთვის ასოცირდება ალბათ იმასთან, რომ ტელევიზიიდან გამოჩნდა და ინტერვიუ უნდა მისცე და ანუ ვიღაცას ეჩხუბოდა, ვიღაცას შეაგინა. მიუხედავად ამისა, აი ამ წიგნში ან აღიქმება პარტიულ აქტიურობა. პარტიულ აქტიურობა, ხო. ცუდი, რა თქმა უნდა, არც ერთი არ არის, ყველას თავის გზა აქვს, ჩვენ არ განვიკითხავთ, მაგრამ აი ამ წიგნში ნათლად ჩანს, შემდეგ ამ წიგნში ჩანს და რომანებში ხო ჩანს და ჩანს, თუ როგორ აღიქვამდნენ პოლიტიკურ მოვლენებს, პოლიტიკურ და სოციალურ მოვლენებს ძმები, დაწყებული 60-იანი წლებიდან, 70-იანი, 80 და ასე შემდეგ. და ძალიან საინტერესო ამ ხრივ, აი ქალბატონ თინას წიგნი, რას იგონებს 9 აპრილთან დაკავშირებით, რას იგონებს ოთარის და რუსი მწერლების და თამაზის და რუსი მწერლების ურთიერთობაზე, როდესაც 9 აპრილი მოხდა და ასე შემდეგ. 90-იანი წლები აფხაზეთის ში რუსეთ-საქართველოს ომი, ფაქტობრივად მათ ძალიან პრინციპულად გამოხატეს ეს პროტესტი რუსული აგრესიის წინააღმდეგ საქართველოში სხვადასხვა დროს. გმობს ისასტიკეს ოთარ ჭილაძის ესეთი წერილი გამოქვეყნდა 11 აპრილს 1999 წლის 11 აპრილს, ანუ ორი დღეა გასული აი ამ ტრაგიკული მოვლენიდან და შემდგომ მას თხოვეს უკვე ტრიბუნაზეც რომ წაეკითხა და ქალბატონ თინა იხსენებს რომ ძალიან ცუდად გახდა ამის წაკითხვის დროს და რაღაც წვეთები მისცესო სტუდენტებმა, გოგონებმა, ძალიან აღელდა და ეს იყო, მეც როცა გადავიკითხე აქ წამოსვლის წინ ეს წერილი კიდევ ერთხელ, დაურწმუნდი რომ ის, რასაც ამბობდა ოთარ ჭილაძე იმ დროს, ჩვენ დაახლოებით იმ ბედის წერას მივყვებით დღესაც, იმიტომ რომ ჩვენ არასდროს არ გვითხოვი არც ერთი ქვეყნისთვის, არც ერთი ქვეყნის წინაშე, მათ შორის დასავლეთთანაც, არ წარმოგვიჩენია ჩვენი თავი, რომ უმწეოები ვიყავით და რომ რაღაც განსაკუთრებულ, ესე იგი, მოულა პატრონობას და ესეთ იმას ვითხოვთ მათგან. ამიტომაც ჩვენ მიმართ რაღაც გამოხატული თანადგომა ყოველთვის არ იქნება იმ რანგისა, როგორც იმპერიისგან დაჩაგრულ და მიწასთან გასწორებულ ერს უნდა ჰქონდეს. და ამიტომაც ისევ და ისევ რჩება ამ ჩვენი ბედისწერის ძალიან რთული გზა, რომელიც უნდა გავიაროთ ჩვენვე. ჩვენვე უნდა მოვიკრიბოთ გონიერებაც და სიმხნევეც, რომ ეს გზა გავიაროთ. ამაზე საუბრობს ხშირად ოთარ ჭილაძე და მათ ძმებმა გაჭკუტეს ურთიერთობა ყველა იმ რუს მწერალთან, რომელმაც ხმა არ მოიღო ამ აგრესიის წინააღმდეგ. აკრა ისტორია სხვა, ქალბატონ თინა, შეგვიძლია მოუყვეთ ჩვენს რუს მწერალებს ჩამოდის. და მანამდე იყო მათ რომ აბსოლუტური ურთიერთობის გაწყვეტა და 2008 წლის აგვისტოს ომის შემდგომ უკვე თბილისში ევტუშენკო ჩამოდის, აღიარებული საბჭოთა პოეტი შემდგომ, როგორც ვითომ ფსევდოდისიდენტი, არადა საბჭოთა პერიოდში აღიარებული, ყოველმხრივ და დაფასებული, ჩამოდის ჭაბუა ამირეჯიბი ურეკავს ძმებს და ეპატიჟება მათთან, მათ თავისთან ოჯახში სტუმრად, ძმები უარსეუბნებიან და შემდგომ უკვე მოულოდნელად ოთარი გამოვიდა საგარეოდ ჩაცმული და ჩვენ ყველანი ჩვენ მივხვდითო რომ სად მიდის. გავიდაო, სანამ დაბრუნდებოდა თამაზი ძალიან ნერვიულობდაო, მაგრამ დაბრუნდაო, კითხეო, სად იყავიო, ვიყავიო იმასთან და ვუთხარი ყველაფერი, რასაც ფიქრობდი. ყველაფერი, რასაც ფიქრობდიო და ამითაც არის ოთარ ჭილაძე გამორჩეული მისი პირუთნელობით, პრინციპული პოზიციით. 2008 წლის აგვისტოს შემდგომ ავსტრიული გაზეთი დიპრესე მივიდა მასთან სახში და ჩაწერა ინტერვიუ, სადაც მან ძალიან მძაფრად ისაუბრა ამის შესახებ, რომ თქვენს ევროპამაც პრინციპული პოზიცია უნდა გამოიჩინოთ რუსული აგრესიის წინააღმდეგ. სანამ ეს არ იქნება და არ მოხდება, ეს ომი, ეს ცოცავი ოკუპაცია ევროპაზეც გადაინაცვლებს და ფაქტია, რომ უკვე ევროპაზეც გადაინაცვლა რუსული ოკუპაციის
და აგრესიის კვალმა. Და არ დაგვავიწყდეს რომ აი ყოველთვის ბატონი თამაზი მეორებდა აქ წიწშიც არის და პირადათაც რომ ესე იგი გაოცებული იყო იმ სიჩუმ იმ დუმილით რომელსაც იჩენდნენ მისი კოლეგები აი მოცნობილი ჯერ კიდევ 9 აპრილიდან დაწყებული შემდეგ რუსეთ საქართველოს ომის დროს რომ უკვირდა თუ ესე იგი მეგობრობა და ის სიყვარული და სითფო რაც აი მქონდა წერლებს ერთმანეთთან საბჭოთა კავშირის დროს თანადგომა ოსპაში ქართველი წერილები ესე თვლიდნენ სადღაც გაქრავოს. უა გულის ტკივილით ეს ზუსტად დაარქვეს მათ სახელი რომ ეს იყო რაღაცნაირად პროვინციაში პერიფერიაში ჩამოსული ესე იგი ყველასგან პატივიცემას დაჩვეული მწერლების მიმართ დამოკიდებულება და რა თქმა უნდა ეს ურთიერთობები მათ არ უნდოდა და ასე არ ესახებოდა მწერლებს შორის ურთიერთობა და წერალი პირველ რიგში არის ჰუმანისტი და ადამიანის მსახური, ადამიანის სულისა და მისი ქცევის აღწერი და როდესაც აგრესიას ხდება ხედავ პატარა ქვეყნის მიმართ ასეთი მასშტაბით და შენ სხვადასხვა მიზეზით, ნუ კონფორმისტული თუ სხვადასხვა სახის მიზეზით ამის გამო ჩუმად ხარ და ხმას არ იღებ და იმ ადამიანებს არიცავ, ვისაც ცოტა ხნის წინ ძმობას ეფიცებოდი და მეგობარი იყავი, უკვე საუბარი მაღალ იდეალებზე რა თქმა უნდა შეუძლებელი არის. და არ დამაჯერებელია. უკვე შემდეგ. იცი რა მინდა, ზვიად მარ მახსენა ქალბატონ თინეზე რომ რაღაცა იმ პერიოდში უჩინარი იყო, რა რაღაცა ჩამრჩა და დამაინტერესა ეს მისი პირველი წიგნია ხო, რომელიც ჩვენ არ აქვს კიდევ დაწერილი. რამე რომელიც არ არის გამოცემული და თქვენ როგორც გამომცემელმა შეიძლება გამოსცეთ მომავალში. თუნდაც რომანი, რა ვიცი. ხომ არა? არ ვერ გეტყვით ყოველ შემთხვევაში. არ მოგიკლევიათ? ყოველ შემთხვევაში ვერ გეტყვით, არ იქნება ჩემთვის მოულოდნელი რომ ასეთი ჩანაწერები ან ნაწერები გამოჩდეს, მითუმეტეს იმ ინტერესის გათვალისწინებით, რაც გამოიწვია ამ ციგნმა. იშვიათად იწერება ქართულ რეალობაში ასეთი ციგნები, თან რაღაცნაირად ქებადიდების და რაღაც განსაკუთრებული დიტირამბების გარეშე აქ არის ბევრი სახუმარო მომენტიც და შეხუმრება ძმებთან და არის ისეთი მომენტები, როდესაც თინა ჭილაძე ცოტათი საყვედურობს კიდეც ძმებს რაღაცეებს. აი თქვათ მარტის მამალზე ამბობს, ზუსტად ცოტა გამიჭირდება ალბათ ამის მოყოლ ამ ციტატის მოტანა, მაგრამ დაახლოებით ესეთი ის არის, მარტის მამალი წავიკითხეო ქობულეთში ყოფნის დროს და თან ხშირად ოქტომბერში ბატონი თამაზი და ქალბატონი თინა ერთად ისვენებდნენ ქობულეთში სხვაზე და წავიღე მარტის მამალი, რომელიც რაღაც გაჩერებული მქონდა კითხვა შევწყვიტეო რაღაც ეტაპზე და შემდგომ გავაგზავნეო კითხვა და ისე მომეწონაო, ისე იმდენად დიდი შტაბეჭდილება მოახდინაო, რომ თამას უთხარიო და როგორ რატომ გიკვირსო, ეს არ ოთარ ჭილაძე არისო და მე წერილს წერს თავის ძმას, რომ იმდენად დიდი ხარო, ისეთი მასშტაბის ხარო და იმდენად დიდი ხარო, რომ ყოფით პრობლემებში ასე პატარაოდებიო. აი ესეთი რაღაცნაირად საყვედურიც კი რაღაც მომენტებში, ისიც სიყვარულით გამოხატული საყვედური ბევრი ხდება ამ წიგში, თუმცა თინა ჭილაძემ თავისი რაღაც პიროვნული ღვაწლით და ბოლო წუთამდე დგომით ბოლოს ოთარ ჭილაძემ დედა დაუძახაო უკვე მის სარეცელთან ყოფს და მეც რაღაცნაირად ასე წარმომიდგება ორივე ძმის რაღაც მაჯის სინჯველად და ორივე ძმის რაღაც ყველაფრად ორივე ძმისთვის და ამ წიგნი ამ ხრივაც არის სანდო იქნება ბევრი მკითხველისთვის და ეს კითხველები იზრდება კითხველთა სხვადასხვა თაობა კითხულობს ოთარ ჭილაძის პოეზიას. მოდი გადავიდეთ ხო, და საკუთარ თავზოდან ცხოვრებაზე და თქვა უარი ხო ასე გამოვიდა და არასდროს არ არის გვიან რომ ეს ყველაფერი შევცვალოთ და დამპირდი ზვიად რომ მოიკლევ ამ ამბავს და მე ჩვენთან მოხვალ ახალი ციგნი თუ რამეა. კი, თუ შეიძლება. დიდი მადლობა. ესე იგი, ამ ციგნი ესეთი უბრალო სიტყვებით იწყება, მოდით რა სხვა სამ გადავალთ სხვა თემაზე, დავიბადე ქალაქ ბათუმში ამ და ამ წელს და ესე იგი დედაჩემის მამიდაჩემის სახლში ჩემ შობლებს სიყვარულის გარდა არაფერი არ გააშთათობა. ნუ ბათუმი და ჭილაძეების ურთიერთობა რომანებშიც და ისე პირად ურთიერთობაში სხვა სიყვარულის თემა იყო ბათუმი და თამაზი და ოთარის ურთიერთობა. არის ესეთი წიგნი, რომელიც გამოსცა ასევე ზვიადმა,
ოთხი რომანი და ჩვენ ამ ბოლოს იშვიათად გვაქვს ესეთი გამოცემები, სადაც რამდენიმე რომანი ერთად არის. ოღონდ მე დიდი ხანი არ შემხვედრია ქართული წიგნები, ქართული რომანები ერთად. მე პასუხი ვიცი, მაგრამ აი წკითხავ ზვიას, რატო ეს ოთხი რომანი და რის მიხედვით აირჩა? Да, შემდეგ ცოტა დრო დაგშობა ძალიან პოეზიაზე. Სხვათა შორის თამას ჭილაძე, როგორც დრამატურგმა, როგორც პოეტმა და პუბლიცისტმა, რაღაცნაირად დაჩრდილა ცოტათი ფართო მკითხველის თვალში ის როგორც რომანისტი. დარწმუნებული ვარ, ამ წიგნს ძალიან ბევრი მკითხველი ეყოლება, სრულიად სხვა სამყაროა, ხშირად ადარებენ ოთარ და თამას ჭილაძეებს. Ორი სრულიად განსხვავებული, სრულიად განსხვავებული ავტორია, როგორც პოეტი, როგორც რომანისტი, როგორც პუბლიცისტი. Და ამ ხრივ ეს წიგნები, ეს რომანები თვითონვე შეადგინა თავისივე სიცოცხლეში იმ თანმიმდევრობით, რა თანმიმდევრობითაც ჩვენ გამოვეცით ამ წიგნებს, ამ რომანებს ანიჭებდა განსაკუთრებულ მნიშვნელობას, მათ შორის ეს პირველი რაც არის ქრონოლოგიურად პირველი, თვითონ არაქრონოლოგიურად არამედ დაწერით ბოლო ნაწარმოები, თუმცა ამ წიგში პირველ ამით იწყება ბრეიგელის თვარით. რამდენიმე ენაზეა გამოცემული, მათ შორის ამერიკაში არაბულად ითარგმნა და გამოიცა, ალბანეთში გამოიცა. დღეს როცა წაიკითხავს ეს ამ რომანებს, კითხველი დარწმუნდება, რომ აქტუალობა ამ წიგნებს არ დაუკარგავს და პირიქით ის პერსონაჟები და ის ამბები და ის თემები, რასაც თამას ჭილაძე უტრიალებს ამ რომანში, თავისებური მისთვის, მხოლოდ მისთვის დამახასიათებელი გემოვნებითა და სიღრმით, და რაც მნიშვნელოვანია და ჩვენ პირად საუბარში ამაზე ვისაუბრეთ, რაღაცნაირად განსაკუთრებული ცოდნით ქალებისა, აი ქალი პერსონაჟები, როგორც მის პიესებში, თქვათ, არაბეთის სურნელოვანი ბალახები და ასევე სხვა ნაწარმოებში, თამას ჭილაძე ერთ-ერთი გამორჩეული ცოდნია ქალის ხასიათის. Да, в цикше ეს და არ დაგვავიწყდეს რომ ეს რითი არის გამორჩეული, შეიძლება რაც მითხარი მას გავიმეორებ. თამაზმა თხოვა და არჩი ეს ოთხი რომანი. მისი მიზოდესაც მუშაობდნენ ზვიად და თამაზი ამ ციგზე, აი ჩათვალა რომ ეს ოთხი რომანი მის საყვარელი გამოდის, ხო, მის საყვარელი რომანებია და ვისაც ვიც ახლა ახალგაზრდა გვიყურებს და უნდა დაიწყოს ჭილაძეების საპყაროში შეაღოს კარი, შეუძლია აი ოთხი რომანით დაიწყოს და შემდეგ გადავიდეს თქო პიესებზე ან პოეზიაზე. ორი წუთი დაგვჭირ ჩვენ, იცი რომ ესე სწრაფად გადის, როდესაც საინტერესო. წუთი დაგვჭა. ეს არის ესეთი 100 ლექსი, ეს არის ავტორი, რომელიც შეგხვდება არა მარტო ჭკვიან ხალხთან საუბრის დროს მისი ციტატები, არამედ ქუჩაში სტენსილის სახით და ხო, ყველამ ვიცით ოთარის ფრაზები. რატო არის ასეთი პოპულარული დღესაც დაწერილი ეს წიგნები, ეს ლექსები? ზოგი არის 30-40 წლის წინ, ზოგი სულ ახლა ხანს, მაგრამ მაინც თანამედროვე და პოპულარული. მოკლე პასუხი მინდა და ალბათ ამ ხრივ არ ვიქნები ორიგინალური, სხვებსაც ვთქვამთ ეს დაკვირვება, მაგრამ მაინც მინდა გავიმეორო, რომ ოთარ ჭილაძის პოპულარობა და აქტუალურობა დღეს, მაშინ როცა ძალიან ბევრი პოეტი მიივიწყეს ან უკვე არ არის მნიშვნელოვანი და აქტუალური, განაპირობა იმას, რომ ოთარ ჭილაძე ესაუბრება ერთ ადამიანს. მას ის როგორც პოეტი ესაუბრება ერთ ადამიანს და მის ლექსებში ეს კარგად ჩანს, დიალოგი ერთ ადამიანთან ერთ-ერთზე. და სწორედ ამაშია, რომ მისი პოეზია უფრო და უფრო მეტად აქტუალურიც და პოპულარულიც ხდება და შეიძლება ითქვას, რომ ეს არის საყოველთაო ენა, რომელიც საყოველთაო მიზნისთვის არ იყო ჩაფიქრებული, ერთ ადამიანისთვის, ერთ ადამიანთან სასაუბროდ. მაგრამ განზოგადდა და ყველას შე ლექსი ვთქვათ, რომ ვთქვათ, შორდებით ყოველ წუთას, შორდებით და აკრძალული სელბის ტოტებით ერთმანეთს უნტრავთ სულის დარაბებს, თუმცა არ შერჩა აზრი არაფერს, არც ერთგულებას და არც მოლოდის, რადგან გმირებად დავრჩით ბოლომდის და ვერ შევატყვეთ, რომ გვექცა მხარი, რომ სული გვემეთ და არა ლეში, და ის სისუსტე ჩავკალით ჩვენში, რითაც ლიერი იყო და არის ადამიანი. მგონი ამ პოზიტიურ განწყობაზე დავასრულოთ, ხო? დიდი მადლობა ზვია და ეს ერთი ვისაუბრეთ, რაც მოასწრეთ. ეს არის დიდი სამყარო, უზარმაზარი სამყარო და სიმდიდრე. მართლა ისე გავიდა, ნახევარი საათი ვერც ვიგრძელეთ. რამხელა სიმდიდრე გვაქვს, წარმოგიდგენიათ, ეს უფრო ამას უფრო მეტი ეს აქვს, რა ქვია, როგორც ძველი ბერძნები იტყვიან, შემოსავალი შეუძლია მოგვიტანოს თუ ნავთობის ჭაბურღილი. ფაქტობრივად ხშირად ამბობდა თამას ჭილაძე, რომ კულტურა არის ჩვენი ყველაზე მთავარი რამ, რაც შეიძლება მთელ სამყაროს მივცეთ და რითაც ვიყოთ საინტერესოები. თქვენამდე იყო ქალბატონი ლანა გოგობერძე და ზუსტად ეს. ზუსტად იგივე. დიდი მადლობა ზვია, დიდი მადლობა. დიდი მადლობა.